თქვენი აზრით გახარიას პარტია რატო არ ჯდება დებატებში? რა მაგა დედაც. თქვენი აზრით გახარიას პარტია დებატებში რატომ არ ჯდება? იმიტომ რომ უვარგისები არიან. თვითონ გახარია რა ქვეყნიდან რომ წავიდა? მაგი კიდო ის მართალი რო ყოფილიყო არ გაექცეოდა. არ აქვს თავი მაგის, მართლები არ არიან და იმიტომ. მე საერთოდ მომწონდა გახარია, მაგრამ ბოლოს არ მოიქცა სწორად რა. რატო დააშავა ალბათ და იმიტომ რატო გაიქცეოდა? ბევრი მიზეზია, მაგრამ ყველაზე მთავარი თავის შეცდომას ვერ უარყოფს სავარაუდოდ. გახარია რომ ქვეყნიდან და პოლიტიკიდან რომ წავიდა, ამაზე რას ფიქრობთ? სწორ ნაბიჯი. ყველას სირცხვილია. ყველას სირცხვილია. ერთხელ და სამუდამოდ ხო უნდა წესრიგი უნდა არსებობდეს ქვეყანაში, კანონების პატივისცემა უნდა არსებობდეს, რაღაც რწმენა უნდა გაჩნდეს, იმედი. ესე ხო არ შეიძლება ცხოვრება. მე მგონია რომ ვისაც საქართველოსთვის რაიმე ელემენტარულად კეთილის გაკეთება უნდა და დებატებში არ ჯდება, ესე კი მთლად მაინც და მაინც კარგად საქმე არ აქვს. ვერ გეტყვით მიატოვა თუ გაიქცა ქვეყნიდან, მაგრამ ნუ ფაქტია რომ გახარიას გარეშე ეს პარტია პოლიტიკურ ასპარეზზე მაინცდამაინც ხალხის პოპულარობით ვერ სარგებლობს. არ ვიცი რა, ეშინია ალბათ. და საერთოდ გახარია რატო წავიდა, გაიქცა პოლიტიკიდან? გახარია რატო წავიდა და ეს ყველაფერი მოცემული არის დასკვნაში. რატო გაიქცა ქვეყნიდან? იმიტომ რომ აქ ალბათ ემუქრებოდა დაჭერა და გაექცა ამას. რატომ დაიჭერდნენ? დაიჭერდნენ აი იმ ტერიტორიების გამო და მეორე კიდე 20 ივნისის გამო. ალბათ რაღაცების აღიარება არ უნდა. ისე გახარიაზე რას იტყვით ქვეყნიდან და პოლიტიკიდან რატო წავიდა? ისე შეუმჩნევლად ვერც გავიგე როდის წავიდა. არ შეგიმჩნევია, არ დაგაკლდათ. არ დამაკლდა. თქვენი აზრით გახარიას პარტია რატომ არ ჯდება დებატებში? არ უნდა დაჯდეს. არ უნდა დაჯდეს? რატომ? რატო? იქით აქით არ უნდა იარო. გამიგე? ოპოზიციაში არ უნდა გადასულიყო? თავისთავად. თვითონ გახარიაზე რას მეტყვით ქვეყნიდან რომ წავიდა მისი პარტიისთვის როგორი საქციელი იყო ეს? ეს არის მიტოვება რა ხალხი. გვერდში ედგა ხო? ხო და წახვალ და იქიდან რო კარნახობ რაღაცა აქ იყარ. ხო გაქვს სიმართლე დაუშვათ. თქვენი აზრით გახარიას პარტია დებატებში რატო არ ჯდება? მე თვითონ ვარ გახარიას პარტიის წარმომადგენელი და არ გიპასუხებთ. თვითონ გახარიაზე რას იტყვით ქვეყნიდან და პოლიტიკიდან რომ წავიდა, როგორ შეაფასებთ? ძალიან კარგი. უნდა წასულიყო? კი. რატომ ხო ვერ მეტყვით მიზეზს მაყურებელს? ნუ რამდენი უნდა ჭამოს კიდე?